Kaspis municipalitetis soplepši lamis qanasa da kodis tsqaroši tavdatsvis saministros mobiluri brigadis mier adgilobrivebis vaktsinatsia ganxortsielda mosakhleobam rogorc pirveladi ise meoradi atsra chaitara garda Kaspis municipalitetisa vaktsinatsiis msurvalta atsra dagigmilia Karelis municipalitetis daba Agarašits immunizatsiis protsesshi da kartelshi sakhamtsipo rtsmunebulis moadgile Simon Guledani daestro. Შიდა ქართლში აქტიურად მიმდინარეობს მობილური ჯგუფის მიერ ვაქცინაციის პროცესი. დღეს მიმდინარეობს კასპის მუნიციპალიტეტის ორ ლოკაციაზე ვაქცინაცია. ასევე დღეს მეორე ნახევარში გაგრძელდება ვაქცინაცია ქარელის მუნიციპალიტეტის დაბა აგარაში. მოსახლეობის რაოდენობა იზრდება, სურველები გვესდება. ეს პროცესი არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის ერთადერთი გზა პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლის და მაქსიმალურად ჩავერთოთ ჩვენი მოქალაქეები ამ პროცესში. ვიცრები იმიტომ, საკუთარი ჯანმრთელობისთვის და სხვა საზოგადოებისთვის, რომ არ შეხვდეთ სხვებს და გაუფრთხილდეთ ყველას ჯანმრთელობას, როგორც საკუთარი, ისე სხვა ხალხის. ავიცერი მეორედ, თავს ვგრძნობ ძალიან კარგად, ვუფრთხილდები სხვის ჯანმრთელობასაც და ჩემს ჯანმრთელობასაც.